ოღონდ ალბომის გულბას რომ მეგობრებო, ჩვენი გადაცემა სტუმრად იუმორინასთან იწყება. დიდი სიხარულით მინდა მოვიწვიო სტუდიაში ჩემთვის და არა მარტო ჩემთვის, არამედ ფიქრობ ყველასათვის საყვარელი ორი ბუმერაზი მსახიობი, ქართული თეატრის, კინოს და ესტრადის ორი ცოცხალი ლეგენდა, ბატონები კახი კავსაძე და გივი ბერიგაშვილი. ახლა ჩემო ძვირფასო მეგობრებო, უცნაური სიტუაციაა კაცო. კიდე კაი მე მგონი სიტყვა სტუმრები არ წამომცდა, თორე რანაირი სტუმრები შეიძლება იყოს თქვენი ან იუმორინაში და ან და კიდე ამ ჩვენს გადაცემაში. მასპინძლები ისეთივე როგორიც მე, ჩემო ბატონო და არც არის ეს გასაგვირი. ძვირფასო მეგობრებო, აი ეს წყინვალე დუეტი ჩვენ და საბედნიეროდ შეიქმნა 25 წლის წინ, უკვე 25 წლის იუბილეა. შეიქმნა იგი საკონცერტო სერიალისათვის ღერიან და ხუმრობენ თეატრისა და კინოს ვარსკვლავები, ასე ერქვა მაშინ იმ პროექტს და ძალიან მინდოდა რომ ასეთი დუეტი ყოფილიყო სწორედ ასეთ შემადგენლობით. ახლა პირველად მომწვა ჩურისავას არ ვიტყვია. ბატონ დორიან კიტიას, ფილარმონიის გენერალურ დირექტორს ჰქონდა ასეთ ჩადაფიქრი რომ ყოფილიყო გოგი ქავთარაძე, ჩემი ბავშვობის მეგობარი. მაგრამ გოგისთან რა გქონდა საწინამძღვრო კაცო, გოგი წყვილანი მსახიობია, ხშირად მიყავდა იმ პერიოდში მას კონცერტები. მე ვთქარი რომ არა, სოლო წამყვანი არა, რაღაცა სიახლე რო იყოს, აუცილებლად საჭიროა დუეტი. და თანაც ეს დუეტი უნდა იყოს აუცილებლად კონტრასტული. აი ესე მივედით იქამდე რომ ვინ წარმოგიდგენია, ნუ გივის და ჩვენ მანამდე გქონდა უკვე საუბარი იმის თაობაზე რომ საესტრადო ნომრები შეგვექვნა. ახლა საუბარი იყო იმაზე რომ ვინ უნდა ყოფილიყო მეწყვილე. ერთხმად მეც და გივიმას გადავწყვიტეთ რომ მეწყვილე უნდა ყოფილიყო ბატონი კახი კავსაძე. ახლა ჩვენ კი გადავწყვიტეთ, მაგრამ თავი ის იყო რომ ბატონი კახი დაგვთანხმდებოდა თუ არ დაგვთანხმდებოდა. ამრიგად მივედით რუსთაველის თეატრში დელეგაცია, ბატონი გივი, ჩემი ნიკო ნადირაშვილი იყო, იმიტომ რომ მაშინ ტრიო საუნჯევ კომპანიტრებს საუნჯე და ორგანიზატორი ამ კონცერტებს. სამი წელი იქიდან ტარდებოდა, დანარჩენ 7 წელს ვატარებდით ლომისიდან ამ კონცერტებს, ხო და ეს სამეული მივედით. ახლა როგორ და რადგანაც იწყებოდა, ეგ ამბავი დანარჩენს თავად გააგრძელებენ და თავად მოგახსენებენ. ჩვენთვის უცხო იყო ესტრადა და მე პირადად ახლა მარჯანიშვილის თეატრში რომ მივედი, მაშინ ესტრადაზე გამოდიოდა სესილია თაყაიშვილი, სანდრო ჟორჟულიანი, ვასო გოძიაშვილი და რეპეტიცია რომ დაემთავრდებოდი, იქვე ფილარმონიაც ხო იქვე იყო და გავრბოდი რომ მეყურებია იმათ კონცერტის. და მე რომ ამას გავბედავდი არ მეგონა. ну я როგორც იქნა დავთანხმდი და კახის გვარი და სახელი ჩვენ გამოჩნდა ცოტა გავთამამდი მეთქი რა არის ბოლოს და ბოლოს ვერ გამოვალ და ვერ გამოვაცხადებთ და რომ წავედით კახის და რუსთაველის თეატრში კახისთან მე მივედით კახისთან მოიდრე ბატონო ფარაგიზი შეგავ და ისა რა ქვია ესტრადაზეო მე ვთქარი არა ქენ გიჟები ხარ ხა აი ესტრადაზე მე არასდროს ესტრადაზე გივი რაღაც ნამყოფია ესტრადაზე დადიოდა კონ მე არასდროს არ ყოფილა ვთქვი ვერა კაცო მე ვერ ვით ვერ ვიქნები ვერ დავდგები იმიტომ რომ არაფერი საერთო ესტრადაზე მდგომ სახიობს და სპექტაკლში მონაწილეებს ხო არაფერი საერთო არ აქვს უბრალოდ ორიენი იწოდებიან მსახიობი რე არაფერი შინაგანი მდგომარეობა შინაგანი რა ხდება შიგნით ესტრადაზე რო ხარ და რა ხდება ადამიანის შიგნით რა უბრალოდ როცა სპექტაკლს ამ სხვადასხვა სამყაროა სულ აბსოლუტურად არაფერი საერთო არ აქვს იქ შენი პარტნიორი არის მსახიობი რომელიც სხვა როლს თამაშობს შენ თამაშობ ვიღაცის როლს ვიღაცას თამაშობ ის თამაშობ შენი პარტია ვიღაცას და ორი ვიღაცები ორი ვიღაცები არ კიდო ესტრადაზე გამოხვედი და უნდა გამოხვიდე შენი სახით შენი ტანსაცმლით აი ნუ გაგულახავე და მაინდა გადაბრიე სამფასი აი ეხლა რომ ასე მომოკროს წარმოიდგინეთ როგორი ენერგიით იმოქმედა მაში რასიზამდა არა ვარტაზე ვერ გავიგე რა დაკავშირია ჩემი პარტიონი მაშინ არის მაყურებელი და მე უნდა ველაპარაკო მაყურებელს არა ხახთან მეთქე გარგამო არ შემიძლია
როგორ იქით აკ მე ესა გასვეთო ვალდას აი ეს არა შევაპარეთ მე რომ კაცო იქ მართალია შექსპირი წერს და დიაშვილი ბრეხტი და ასე შემდეგ მაგრამ არა ვარ ჩვენ ბატონო შექსპირები მაგრამ არც არენა არ არის კაცო თეატრალური და ამიტომ დავწერ ჩვენ ბატონო და დაწერილის თამაში ხო შენთვის ორგანულია და რატო უნდა იყოს ეს ზნელი და მე ვიფიქრე ხო რატო უნდა იყოს თუ დამიწერე არა დავიწერე რამის თანახმად ვერ თქვაო არა ამ თავი რა იყო იცი მე ერთ რაღაცაში დავიჭირე ჩემი თავი კაცო ამას ვაგულენ რა ბოლოს და ბოლოს როგორ აღე მე რა დავიჭირე რა ნერვით გამოვიდი ახლა მე იქარო გამისკდა გული რა რო გავაცნობიერე რო სად მივდივართ მერე მე უფრო შეიძლება მერე ხო ვიქნები მართალი ვიყავი მართალი არიყავი უყურე შენა მართალი არიყავი იმიტომ რომ აი ეს 25 წლის სიამოვნებას ხო დაკარგავდი აბა აი ამ სიგარს ყველა ფერს დაიდანე ვთ ხო იმდენი ლარი მოქცა რამდენი ტაშის დაგვიკრეს ჩვენ ოჯახს კარგია გურია ძალიან კარგი მომწონს ეს ძაგნი ყველა გიგობოდა ეხლა შემოგიყვა მაყურებელი ვარ დავაბნიოთ ქრონოლოგია უბრალოდ რომ უხსენო რომ 10 წელი ტარდებოდა აი ეს სერიალი რომელსაც მოგახსენეთ რეალ და ხუმრობა თეატრის და კინოს ვარსკვლავები მაგრამ შემდეგ ჩემდა საბედნიეროდ მომავალ პროექტში გამომკვნენ უკვე ჩვენი მეგობრები კახისა და გივის და იუმორინამაც მათ ფხრებზე გადაიარა ვერ შედგებოდა იუმორი და თوارა ეს 15 წელი იუმორი და შეიძლება ჯონები ერთი რამ რო არაფა არაფრით არ შემიძლია პირველი სიტყვა მე უნდა მეთქვა და დაიწერა შესანიშნავად წარდგენა ჩვენი და რომ 2000 კაცის წინ არ ვიყავი გამოსული. მარჯანიშვილის თეატრში 700 კაცი ეტევას. და ამ ხელა დარბაზი და რომ გამოვედი, ვაიმე გამისკდა გული და იწყებოდა ასე გადავწყვიტეთ ამ დილიდან რომ 1 აპრილიდან აგრიალდეს თქვენი ტაში დიდ საკონცერტო დარბაზი და ჩამოიქცა მთელი დარბაზი. და აი ესე უკვე ისეთი შიში და ის ყველაფერი ერთმანეთში აერია რას მიყურებ არ გახსოვს რა მაინტერესებს ხო ჩემთვისაც ახალია თურმე რა დღეში ყოფილხა და მაინც გამოდი არა ეს საყვარელია წინვალეთ გა რა თუ დაგვა მაგას დიდი მიხვედრა რომ წინვალეთ გაართმევნე თავს და ასეც მოხდა მაგრამ აი ნომრებზე კონკრეტ რომ მიდგა საქმე პირველივე ნომერი რაც შევთავაზე გივით პირველი შემთხვევა იყო ჩვენი მრავალწლიანი მეგობრობისა რომ ცივი უარი მткиცა მომაკვდავი გედი უნდა იცეკო თქო და ხუმრობა იყო ამ დროს მართლა იცეკო არა იცეკო მაგრამ როგორ იცეკო რო ეს იყო საოცარი მოვედი რეპეტიციაზე, მორიგ რეპეტიციაზე მოვედი და ძალიან აღფრთოვანებული რაღაც მოვისმინე, რაღაც მუსიკალური მოვისმინე და მოვედი და ჯემას ვეუბნები. ვახ, მეთქი, რა მაგარია კაცო ეს. რუფო, რა მაგარია კაცო და. რა იყო და. აი ახლა მოვისმინე მეთქი, ფიგაროს კავატინას, როგორ მღერის მეთქი, რა. რა არის მეთქი, რა გადასარევი მეთქი. როგორი როგორი ვიბრატო აქვს მეთქი. აჰ, რა არის მეთქი და. როგორი კადენცია. რა გაკეთა. აუ, რა არის მეთქი კაცო. რა რაშოვლებრია კაცო. უხ, როგორი რა და. აუ, სალარ, ოპერატიკორ, ბარა, ბარა, ვის, ოპერატიკორ, ბარა, ვის, და რა, ოპერატიკორ, რა არის?
რაც როგორ გადა, აჰ, რა კარგია. რა კარგია. და მიყურეს ეს ჯემალი. ხო, კარგია. შენ ეგუნდა სცენაზე იმღერო. რა უნდა მიყურო? აი, აი, ოპერა ფიგურ, ბრაბრა მისნა. აი, ფიგაროს კავატინონ. როგორ მეთქე რა, რანაირად კაცო. არა, აი შენ ხვალ მოდი. რეპეტიციაზე მოდი და აი ნახავ შენ. მეორე დღეს რეპეტიცია გვაქვს სხვა ნაწყვეტოს ვიღო და მოვიდა მოიტანა რაღაცა ტექსტი და ამ ფიგაროს კავატინაზე ეს ტექსტი კახი კავსაძის ერთი დღე. და ეს უნდა და მე ვთხარ ჯემალ რა როგორ არ გამოვა ეს. აი სინჯეო შენავ რა. შენო შეძლებ მაგას. არა რა თულნახარ არა რა. ამ დროს მთელი მართლა ერთი დღე მაშინდელი უშუქობისა, უძღლობისა, უგულობისა ყველაფერი აისახა იქ მაგრამ მაგრამ გივისი არ იყოს. მეც რო ვიმღერა და მე რაღაცა დიდ ხანი მოუნდით, რა თქმა უნდა, ამ მუშაობას და მე ისეთი რეაქცია იყო დარბაზიდან, რომ მივხვდი, რომ ჯემალი მართალი იყო. რეკავს ამაფიცებს სათიმე ადრე ლა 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 ხო ხმალ პატრიციამ და თუ არ ადგე ლო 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 პირველა ჩვილებს მიხედავ სახში მე რა შვილი შვილს წაფიყან ბახში წაფიყანე წაფიყანე ადეკი ჩვილებო საუბრობს ატარი ჩაი და შაქარი კარაქი არ არის ბენზინი სალამაც რეპეტიციაზე მაგიანდება და ბიჭა ტურვა რობი კოჭი უტი კაცია სოფრაზე რბილია საფაში მკაცრია ყველაფერ საიტას რეპეტიციაზე დაგდიანებაც კიდე რა იტას ამიტომ შხარობ ფრასობ და ხელდავ დავეცე ფალცნუხს დავეცე ფერანცაცა იტასაცა იტანე ტაფი ალო გამიგე გამიგე სოდანაც ალეთ მოვიკრებს ალებს სახლთან მოუგვე გამოდივარ არ არის ტაქსი არ არის მეტრო ტროლეიბუსი ასე რამდივარ ლო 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 აქედან კეინო იქი თეატრი სანაზე მუტოუ დანაცებით პურვარილი ისვით რო აღარ მრჩება მე მდურებიანც მაკაცები ეშვება პარდა ნარნარათნელა სენაზე ბნელა ქუჩაშიც ბნელა ჩემ საქშიც ბნელა ლა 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 ვახსენებ თალას ო ლო ლო ლა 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 ჩავდები ტაქში მივდივარ საქში მოსი ჯავჯიბე ეჯებაში მხოლოდ ხურდები მაქვს ხურდები მაქვს მთელი დღე ასეთი იწილო ბიჭილო ხან უნდა ვიტირო ხან უნდა ვიცინო ხან უნდა ვიყვირო ხან უნდა ვიგინო ამასობაში ჩაჭავიდა მთელი დღე ასეთი იწილო ბიჭილო ხან უნდა ვიტირო ხან უნდა ვიცინო ხან უნდა ვიყვირო ხან უნდა ვიგინო ამასობაში ჩაჭავიდა ამასობაში ჩაჭავიდა ამასობაში ჩაჭავიდა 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 უნდა მოგახსენოთ, რომ აი ის უდიდეს წარმატება 10 წლის მანძილზე რეალურად ვერ შედგებოდა თუ არა ეს დუეტი. არა მხოლოდ იმიტომ, რომ თავად მათი ოსტატობა იყო განმაპირობელებელი და ძალიან ძვირად ფასობდა. კიდევ იმიტომ, რომ მთელი ეს თანავარსკვლავედი მაშინდელი აი ახალგაზრდები ძადებია, ზოგ შეიძლება ახსოვდეს, ზოგ ხო შეთხოვში კინო ფილმებიდან მაინც ემახსოვრებათ. ჩამოვთვალოთ რა ხალხი განსაკუთრებით ისინი, ვინც აი აღარ არიან უკვე შეზღუდეთ, ხო? ბატონი რამაშხიკვაძე უბრწყინვალესი მსახიობი მონაწილეობდა. კალბატონი სოფიკოჭი აურელი. ოდენ ახალაძე. ოთარ მერვინე თუქუშეს. გურამ საღარაძე. გოგიგეჩკორი. გოგიგეჩკორი, ირაკლი ჩანეიშვილი. ზურა კაფიანიძე და განსაკუთრებით ასე ადრე წასული უნიჭიერესო მამუკა კიკალეიშვილი. ადრე წასული. მამუკა კიკალეიშვილთან ესეთი შემთხვევა იყო. გადაღებებს რო იყავით მე და მამუკა დონ კიხოტს ვის თამაშობდა სანჩოს და
რაღაც დიდი სცენაა გადასაღები, რაღაც 10000 ზღვარია მოტა მოყვანილი და ეს ზღვარმა უნდა გაიაროს, ასე ჩვენ გვევართ აქა ზღვარმა უნდა გაიაროს 10000 თელი ფარა ოპერატორი გას იქით რეჟისორი აქეთ ჩვენა ვართ რაღაც რაღაც ძიმე სიტუაცია ძალიან და რამდა მოესტროს თორე ზღვარი გაიქცევა და არის ძალიან დაძაბული და ამ დროს მეძახიან ხალხი ხალხი ბატონო ხალხი თუ შეიძლება მე ცხენზე ვარ ის ვირზეზის ბატონო ხალხი თუ შეიძლება აი მარცხნი მარცხნი ახლა ცხენი ესე წამოვიყან წახვი ახეთ დავაყენე არა არა ცოტა აბა ცოტა წინ ბატონო ხალხი ბატონო ხალხი ცოტა წინ წავწი ეს ცხენი მამუკა მამუკა შენ დარჩი ნუ ინძრავი შენ დარჩი ადგილზე ხო ბატონო ხალხი თუ შეიძლება კიდე ცოტა წინ ხომ ხა წავიყან ხა მამუკა გაჩერკაც ეს ვირი რა დაგემართა შენ ხაცო მამუკა მამუკა წამოდი ახლა ცოტა მარჯვნი გადადი შენება და ხალხი ბატონო ხალხი თუ შეიძლება აკეთე ბატონო ხალხი აკეთე მამუკა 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 გადადე მამუკა მამუკა გადადე ბატონო ხალხი თუ შეიძლება აკეთე მამუკა გასვა გამამამუკა მამუკა ეს მიყურებს მე ზემო ძივარ ცხენზე და ეონება ბატონო ხალხი მოგწონთ რო გეძახიან ბატონო ხალხი ბატონო ეხლა რა ვიცი არ მიქცევია ყურადღება და მე რომ მეძახიან მამუკა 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 მე რომ გეძახიან მამუკა რა მოხდა მეთქი თქვენ რომ გეძახიან ბატონო ხალხი ბატონო ხალხი მე რა მე მეძახიან მამუკა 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 შენა მე ვთხარი რამდენი წლის ახ 24-ის ბატონო ხალხი 24-ის ის იყო 24-ის მე რო შენი ხლის ვიყავ ვიცი რას მეძახოდნენ რასა ბატონო ხალხი შენ ე ვირო გადმოდი ახლა გაჩუ გიტორო ვირ ზაგი ზაგი და მე გაჩერდები მამუკა ქენ უკვე ხდები ზირფას მეგონებო თანდათანობით ამ უნიჭიერესმა დუეტმა ისე დაიმგვინ რადგილი ესტრადაზე რომ უკვე აი თავის საკოფაცხოვრებო ნებისმიერ თავგადასავალსაც გქონდეთ ასე განსაჯენო აი ბატონი გივის პაპის რეალური პაპის papa პანწკალას თავგადასავალიც კი გამოიტანა სცენაზე და papa პანწკალას ყველაფერს ყვებოდით არ ვიტყვებოდი რა თავარია და ხედავს ხალხი არ ვატყუებ ჩვენ და მთელი გულითა და სულით ვამბობთ ყველაფერს ამას და papa ჩემი ჯარში წაიყვანეს აი ამას ყვები მე სენიდან წაიყვანეს და წაიყვანეს ავიდა უგზანიან წერილებს უგზანიან როგორ ახარ შვილო რა შადი რა არ პასუხი არ არის გადაირივნენ გას ვიფიქრეს ცოცხალი აქ დარია და მე როგორ ციქნა მოვიდა წერილი 12 გვერდიანი წერილი 12 გვერდიანი წერილი და რა არის ახლა ეს წერილი გამარჯობა დედი გამარჯობა მამი გამარჯობა ბებო, გამარჯობა papao. გამარჯობა დეიდ, გამარჯობა მამიდ. გამარჯობა ძაიაო, გამარჯობა ძალო, გამარჯობა მეზობლებო, გამარჯობა მიხო, გამარჯობა სიკო, გამარჯობა თედო, გამარჯობა მერე. როგორ ახარ დედი? როგორ ახარ მამა? როგორ ახარ დეიდ? როგორ ახარ მამი? ადა და როგორ ახარო? ახა ძალიანაც ივა მანდა დედი მანდა მამა მოგეს აესე აი ახა ძალიანაც ივა და ბოლოს ნახვარ საათს კითხულობს ამ წერილსა და აბა მეტი აღარ მოგწეროთ კარკათიყავი დედი კარკათიყავი კარკათიყავი ძიას და აი ახლა სპეციალურად მოიწვია დასამლი რომელსაც სულული გამოთქვეს რომ სწორედ იმ სიმღერით რომელსაც გივი ფილმში ასრულებს და შემდეგ ცეკვა მოყვება მოგილოცონ 60-ის გვირტებიდან დიახ მოგილოცონ და გიმღერო ეს გახლავთ ანსამბლი ივერონი ცნობილი მომღერლის ციური მჭედლიძის ხელმძღვანელობა ხო აი სამწერო გავიარე დიდო ღამეო სწრისაო
ის გაროთენე მისაო ნახება მე ზავალო ნახება მე და შენ შავი პატრონისაო მე არაგიგი გავს პატრონი და ურბერძის ამანდისაო მე არაგიგი გავს პატრონი და ურბერძის ამანდისაო ვერგოლის ციხე ვარ მგლის ფერი ამოზიდული დიდ გორსა შვიდ პირად მაგრავს ღრუბელი და ველი მილოკავს ლიბოსა შვიდ პირად მაგრავს ღრუბელი და ველი მილოკავს ლიბოსა მალი მომეცი სამკლავე და პარიცან სამმეი დოსა ამოვალ შენი ამოვწოდა სისხლით შეფერი გინდორსა ამოვალ შენი ამოვწოდა სისხლით შეფერი გინდორსა ვარესთ მოყრის მიუძღოთ ერმარო სამტრო ზიდოსა ერმე ჩამიქრეთ სანთელი და ზეწითლად დამედინოსა ერმე ჩამიქრეთ სანთელი და ზეწითლად დამე სადა ნახის გარდა აი ხარ მადლობა კახი კავსაძეს ყველა განვლილი წლისათვის მეკუთვნის ერთი ორდენი მე ამის გაძლებისათვის ოღონდ არ გასა პენსია პენსია გერდელებ ჩვენს გადაცემას თემაზე კახი გავსაძე და გივი ბერიკაშვილი 25 წელი ესტრადაზე. აი ახლა თემაზე სასაუბროთ, ალბათ უბრალოდ იქნება მოვიწვიოთ ის სახეები რომელიც თქვენთან ერთად გამოდიოდნენ იმ დროს თუმანიშვილის თეატრის ორი ულამაზესი და უნიჭიერესი მსახიობი ხალბატონები ნინელი ჯანკვედაძე და რუსუდან მოლქვაძე მოგზაურის დროს.
მოგესალმები დიდი სიყვარული და ოცნით გეხვევით. გადაცემის მერე ჩაკოცნი. ნაცნობი სახეებია. ამ თემაზე სასაუბროდ თქვენზე უკეთესურებ ვერ მოვიწვევით თავ სტუდიაში შევმოთ თქვენზე კარგად არავინ არის ის რა ხდებოდა პროექტში რომელსაც ღერიან და ხუმრობენ თეატრსა და კინოს ვარსკვლავები. და ამაზე კარგი მასპინძლები ვერ წარმომიდგენია სად უნდა დაგხვედროდი. რა მიყარა? ჩემი ისტორია ასე დაიწყო, გახსოვთ ალბათ ბატონო ჯემალ, რამდენი ესე იგი წელი მეშინოდა სცენაზე გამოსვლა თქვენს. დიდხანს ვცდილობდით რომ გადმოგვემირები და მე როგორც მშიშარა კურდღელი სულ ვამბობდი რომ ესტრადა არ წარმოდგენა არ მაქვს ეს რა არის და გული გამისკდება, მე ვარ პატარა თეატრში მიჩვეული გამოსვლას და არაფრით არ შემიძლია და მე ვეღარ გაუძელი ესე იგი ბატონ გივის და ბატონ კახის ასე ვთქვათ კიდევ შემდეგ წელს რომ დაიწყო ეს კონცერტების რეპეტიციები და რომელი სილამაზეს ვერ გაუძელ. არა ეს და კონცერტი. ორივე სიყვარულს, ჩემს დიდ პატივისცემას, სიყვარულს, მოწიწებას, აღფრთოვანებას, აი ამას ვერ გაუძელი და დავნებდი ამ არაჩვეულებრივ შემოთავაზებას და არც ერთი წამი არ მინანია. ეს იყო უბედნიერესი დღეები. ეხა ალბათ ყველა ამაზე ლაპარაკობს და არ მინდა დრო წაგართვათ დიდი, მაგრამ მე გავიხსენებ ჩემს ესე იგი პირველ გამოსვლას. მიდის რეპეტიციები და მე ეს ყოველთვის მე ძალიან ხშირად მითქვამს თქვენთვის, რომ თქვენი დამსახურება იყო, რომ პირველად გავიგერო კონცერტებზეც არის რეპეტიციები, იმიტომ რომ რაღაცა სულ წარმოდგენა მქონდა, რომ ქუჩიდან ადამიანი მორბის, გაიხდის ესე იგი რაღაცა ზევიდან მოიძროს, გავარდება და ეუბნებიან რამე გააკეთე, რაც შეიძლება და ეს ყოველთვის მაღიზიანებდა და შეიძლება ამის ბრალი იყო, რომ დიდხანს არ თანხდებოდი, მაგრამ მე უკვე თქვენი კონცერტები ისეთი სერიოზული, ეს იყო უკვე დიდი შოუ, წარმოდგენა, რომლისთვისაც ვიცოდი როგორ ემზადებით და რამდენი ხანი ემზადებით და ამიტომ ამან გამათამამა და მე მახსოვს რომ დაიწყო ჩვენი არაჩვეულებრივი რეპეტიციები ამ არაჩვეულ ჩემთვის უსაყვარლესად აი რამდენი გადაცემა დაჭირდება რომ მე ხა ბატონ გივის და ბატონ კახის სიყვარული აუხსნა მე არ ვიცი და მოკლედ მე მახსოვს ის პირველი დღე როცა გავედით სცენაზე აი ეხლაც უკვე ესე იგი აღღელდი და ამბურზლად აღღელდი და მახსოვს რომ ფარდა დახურულია და მეუბნებია ნუ გეშინია გოგო აქა ვართ ბატონი კახი მამხნევს ბატონი გივი მამხნევს რა გეშინია ნინელი აგერა ვართ გვერდზე არაფერი არ მოკი კი და უკვე ცოტა გათამამებული კი მაკანკალებს მაგრამ უკვე თამამად ვარ და მახსოვს რომ აი ეს ფარდამ დაიწყო გახსნა და იხსნება და აღარ თავდება გახსნა უამრავი ადამიანი გადატენილი იარუსებზე, ნუ არ ვიცი ფეხზე, იმაზე. და მე მივხვდი, რომ არც ერთ სიტყვას არ ვიტყვი, აი ხლა მივტრიალდები და რაც უნდათ ის გააკეთონ, ჩამქონონ, რაც გინდა თქვენი, მე აქ ვერაფერს ვერ ვიტყვი. და მახსოვს აქედან და იქიდან ორი თბილი დიდი ხელი. მიხვდნენ, ეტყობა სახეზე დამეწერა ეს, რომ მე ვაპირებდი იქიდან გაქცევას და ხო, ჩამავლეს ეს ხელი და ვიგრძენი აი ეს დიდი, ასე იგი, მხარდაჭერა, ეს დიდი სიყვარული, ეს გამხნევება და პირველი სიტყვა ასე მათქმევინეს და მერე ვეღარ მომიცილეს ბატონებო, იმიტომ რომ მერე უკვე მე ვკითხულობდი, როდის გვექნება კიდე შემდეგი? მე ვიქნები ისერა, ლაპარაკობდა. ეხლა რომ დაუბრუნდეთ იმას, რასაც უშუალოდ კონცერტები ხვია, ძალიან ქართული რეპერტუარი შერჩევას ვცდილობდით ყოველთვის და ალბათ სწორიც იყოს, მაგრამ არ შეიძლება და აი ერთ-ერთი იყო, რაც გამორჩეულად კარგი სიმღერა, შენი და ბატონი კახის შესრულება და თუ გვაქვს ახლა საშუალება, რომ გავიხსენოთ და წავიმღეროთ ეს სიმღერა. მე სიმღერა არასოდეს არ დამამიწყდება. მე მგონი არ ზადოთ. დიდი სიამოვნებით. ჩუკა ატკინა გულის პიცალი მე იმის სახელს არ ვიტყვი ღმერთმა უშველოს ვინც არის და ღმერთმა უშველოს ვინც არის შენ სამოსვლა სამზე მოხვამზე მოხვა შენ სასვლა შავი ღრუბელი ღრუბელი შენ სიყვარულ სამზე მოხვამზე მოხვა
შორებას ბრუბენი ბრუბენი შელიჭირი მე ქალაუ ნუ იწვი წავალ წავალო თუ წახვალთან წავიწვალე შედივარ განასხვავარო და შედივარ განასხვავარო შენ სამოსვლა სამზე მოყვა მზე მოყვა შენ სასვლა შავი ბრუბენი ბრუბენი შენ სიყვარო სამზე მოყვა მზე მოყვა შენს განშორებას ბრუბენი ბრუბენი შენს განშორებას ბრუბენი ბრუბენი გაოცებული ვარ პირდაპირ 25 წელია სცენაზე არიან და მომენტს არ უშვებს ეს პატივცემული ბატონი კახი რო ხაზი არ გაუსვას თავის სასაკს და როგორი ახალგაზრდული ხმა ქონდა და როგორი შემართება და რა ვიცი საერთოდაც აი ხა ნინელიმ დაიწყო და ამბობდა ბატონო ჯემალ აი მინდა რომ აი ესე საჯაროდ კიდევ ერთხელ გადაგიხადოთ პირადად თქვენ მადლობა იმისთვის რომ საერთოდ წამოიწყეთ ეს კონცერტები და ჯერ იმ წლებში მე მგონი 1991 წელს იყო ეს პირველი და ყოველას კარგად გვახსოვს რა წლები იყო ესა და რა დღეში ვიყავით ყველანი საერთოდ გინდა სცენაზე და გინდა დარბაზში და გინდა ქვეყანაში ხო და აი ამ სიტუაციაში ეს თქვენი კონცერტები აი პირდაპირ საშველივით იყო აი რაღაცა სუფთა ჰაერივით იყო ყოველასთვის მე მგონი დარბაზში ეს მართლაც ასე იყო და აი ამ ორ გადასარევ ადამიანს აი ამ ორ რა ვიცი სიცოცხლით სავსე გენიალურ მსახიობებს გენიალურ პიროვნებას თქვენს და მთელ აი ამ წამოწყებას ნუ აი მადლობა ამისთვის თქვენ უბრალოდ როგორც მოქალაქემ და როგორც მაყურებელმა და მერე უკვე პირადად როგორც მსახიობმა ძალკე მინდა გითხრათ მადლობა პატარა ისტორიას მოუყვები მოკლედ თამრიკო ჭოხონელიძეს მადლიერმა მაყურებელმა მიართვა ტორტი თამრიკომ თქვა მოდიო ბარემო ყველანი ერთად რო დავსხდეთ და რაღაცაო და ჩემ ნომერში წავიღეთ ეს ტორტი რომ და ვიტორტაოთ. ნუ კახი და გივი არ არიან. კახი და გივი ორი ნომრის გამოტოვებით ცხოვრობენ იქო ჩემ სართულზე და მოდი ეხა დავჭრათ რაღაცა და მე როგორც მასპინძელი გავედი და მოდი მეთქი ეხა დაუძახებ და ვეტყვი. მე ალბათ არ იცოდნენ. გვიან არის უკვე კონცერტის მერე კარგი დაგვიანებულია და მე უკაკუნე და კახი მიიღებს მე ვთხარი აი ესე მეთქი ბატონო კახი რაღაცა ტორტი გვაქვს და რაღაცა და იქნებ შემოხვიდე და არა შენ შემოგევლეო რაო მეო დაღლილი ვარო ეხლა ძალიანო გივი მო უკვე დაიძინა აგე თუ არ აღჯერაო შევიხე და გივი ნუ კარგი შემოვედი და არის ეს ტორტის ჭამა უცებ რაღაცა მომენტში იღება კარები არა კაკუნი არაფერი იღება კარები და უცებ შემოდიან ოთახში კახი და გივი ტიტლიკანები მარტო აცვიათ აი ესეთი დიდი ესეთი ტრუსიკები ყვავილებიანი და ფასკუნჯებიანი და პალმებიანი შემოვიდნენ პირდაპირ აი ესე ოთახში დადგნენ გააკეთეს ესეთი რაღაცა ისინი მოძრაობები ცირკის ძველმა მსახიობ ესე გააკეთე თვითონ დააღები და გავიდნენ ეს იყო ნუ აი ეს ყაი რაღაცა დაუვიწყარი და ამითი გვითხრეს ყველაფერი გვითხრესო თქვენზე ახალგაზრდებიცა ვართ თქვენზე მაგარი იუმორიცა გვაქვს თქვენზე ისე ყველაფერი ახლა გიბა შემოგონებო მარიანი ხილის თეატრის კიდევ ორი უნიჭიერა სიმსახიობი ალბატონი ნინა გაგელაშვილი და ბატონი გია ბურჯანაძე მოვიწევს სტუდიას. ოპტანი, ოპტანი. ალბატონი გია აგეთ მოვიდანი გიეს რა გიწევს. ბაჭორის თუ ვინმეს ეთქმის, სწორედ მათაც ეთქმით, ისევე როგორც ნინელის და გალბანოს უდანს, იმიტომ რომ ფაქტიურად აი ეს 4-ეული, აი მუდმივი მონაწილეები იყო მას შემდეგ რაც ჩაერთნენ. მთელი 10 წლის განმავლობაში მე უკვე ნინაკამ გააგრძელა იუმორი და ჩვენთან ერთად ნაწილობრივ გიავაც. ბარიბარში? ბარიბარში ცალკე ისტორია კიდე. ბარიბარში ცალკე ისტორია. აბა საიდან დაიწყოთ? ნინაკასგან დაიწყოთ.
ვაი მე ძალიან ნერვიულობ. რა თაგენეთ? ხა ჩვენ ძალიან ნაკარგად და ძალიან რომ თარ გითხრათ თქვენ ისე და ძალიან კარგად იცით. Ну ჩვენთვის იყო ძალიან დიდი სკოლა ეხა მათთან ურთიერთობა. ყოველთვის აი გვერდით გვედგნენ, გვამხნევებდნენ, გვასწავლიდნენ და რა ვიცი, აი ეს ადამიანები რო არ ყოფილიყვნენ, ჩვენ ესეთი ლამაზი ცხოვრება განვლილი ნამდვილად არ გვექნებოდა. ყველაფერი ძალიან დიდი მადლობა. რა კურიოზები იყო მართლა საოცარი. მახსოვს აი ეს პერიოდი, როდესაც ქალბატონი გურანდა გაბუნია, იყო ეხა შესანიშნავი მსახიობია, მოგეხსენებათ, მაგრამ გარდა იმისა, რომ არაჩვეულებრივი მსახიობია, გარდა იმისა, ის თავის დროზე იყო სუხიშვილების ანსამბლის სოლისტი, მოცეკვავე პროფესიონალი და ნუ ესე იგი საკონცერტო ნომერი რო იქმნებოდა, ბატონ ჯემალს შეეუბნებოდა, ჯემალ, ძალიან გთხოვ, უნდა ცეკვა უნდა ჩავთოთ შიგნით. აუცილებლად. Ну, რა ეკნა ბატონ ჯემალს, აუ, თან გადასარევად ცეკვავს ყველაფერი და ენერგიული ისეთი. აუცილებლად პარტნიორი უნდა ყოფილიყო ბატონი გივი. და ცეკვებს არჩევდა ძალიან რთულს. ბატონი გივი ამბობდა, რა უნდა კაცო, მაინდა-მაინც სცენაზე უნდა მომკლა. რომელი ფრიდონ სულაბერიძე და ომარ მხეიძე მე ვარ, რა უნდა, ძალიან ბევრს ბუზღუნებდა, აპროტესტებდა, მაგრამ რა თქმა უნდა ვარს ვერ ეუბნებოდა. Ну, амати ეს იგი დუეტი რა თქმა უნდა მთავრდებოდა იმით, რომ აუცილებლად საკონცერტო ნომერში დიდი ცეკვა ქონდა და რაც თავარია როგორ უხსნიდა. გივი, არაფერი არ არის აკრთული. აი შენ იქიდან ესე იგი რომ გამოვარდები, მე აქედან ამ კულისიდან გამოხტები, მე პირდაპირ აი ესე ხელში ამიყვან, მე ორი რვა უნდა დამატრიალო, ორი რვა. ამისრო გამოვარდები, დავდგები და всё. დათანხმდება ეს. აი ეს იყო აკეთებდა რა თავარია ბატონი გივი. რა თავარია აკეთებდა ბატონი გივი და მერე კულისებში კი იყო მოსული. კულისებში კი იყო მერე ხო გონ კლასს უ ყოველ დღე ამას იძახდა. ეხა ბატონი გივი მე გავაკეთებ გურანდას. თქვენ ვერ მაგას ვერ შემოკადრებთ. იქიდან და გამოხდი აკეთებ და შემოხდა. გია, გაზონჯერ ამ კონცერტებმა, მათმა დუეტმა გააკეთეს ესეთი. ჩვენ ახლა კინოში კი ხვდებოდით ერთმანეთს და ახლა თან რამდენიმე თეატრის მსახიობები ვიყავ. მაგრამ ესე რომ სცენაზე ერთად დამგვარიყავით, მაშინ არ იყო ესე რომ მოგზაურობდით სხვადასხვა თეატრებში, ახლა ჩვეულებრივი მომენტი გახდა ეს. ესე არ იყო მაშინ. ამის იდეა რა თქმა უნდა ჯემალ ბაღაშვილის იყო, რომ ეს თეატრის მსახიობები ერთად შევკრიბოთ. ეს წარმოუდგენელი რამ იყო. აი, ნამდვილად ესე იყო. უნდა ვაღიაროთ სახელმწიფო, მაგრამ იყო ეგეთ სუდი ტენდენცია, რომ აი თქვა რაღაცა თეატრებს შორის იყო რაღაცა ქიშპი სავე, კარგი გაგები თქვა, ხო რაღაც. ხო, შემოქმედებითი ქიშპი. ეს იყო თქვენი იდეა, რომ აი რატომაც არ შეიძლება, რომ ესენი ერთად დადგნენ, მაგრამ ამ იდეას ჭირდებოდა ხორჩესხმა და ხორჩესხმა მოხდა ამ ორ კაცში. აბსოლუტურად ამან დაწყო. მაყურებელი კი მიჩვეული იყო კინოში მათი საერთო როლებით. თუმე ძალიანაც ძიულად შეიძლება და ძალიანაც კარგ იმას ღებულობთ ჩვენ შედეგს ამითი, როდესაც სხვადასხვა თეატრებში და რა თქმა უნდა პირველ რიგში დუეტი გივისა და კახის, რუსთაველისა და მარჯანიშვილის თეატრის. აბსოლუტურად. ამათგან გამომდინარე უკვე მერე ჩვენ ერთად უყველანი, ესე იგი სამი თეატრი, მეოთხე თეატრიც, იმიტომ პანტომიმის და დღემდე მეგობრობთ თქვენ, ვიცი დღემდე ეს ჩემი მეგობრობა. ძალიან საინტერესოს ლაპარაკობ. აქ ძელი და საინტერესოა და სასიამოვნოდ გააგზელეთ, დანკარგია. ვერი, შენ რა უკმაყოფილო ხარ ბიჭო? მე ვიტყვი მაგას. მაშინ არის აი ყველაზე ხშირად გულისებში რომ იდგნენ და დიდი გულისკური თუცმენდნენ და გამორჩეულად უყარდა და პირველად რომ მათ გამოაცხადეს ის ნომერი, აი სიმღერა შეუსრულეთ იუბილეზე ჩვენს ვირფას გაგიხსენებთ. აბა არ მიიღოთ ახლა თქვენს თავზე არ მიიღოთ რასაც უმღერ. მიგორავს ურემი, მიგორავს.
მიგორავს ნელ-ნელა მიდის დაბერდი შენ ჩემო ნიკორა გამხდარ ხარ წყნარი და მშვიდი დრო მიდის უკან არა ბრუნდება დაჩქნობს რაც ყვავილს გავდა ამ ქვეყნად სულ ყველა ბერდება ლამაზი ზღაპარების გარდა დრო მიდის უკან არა ბრუნდება დაჩქნობს რაც ყვავილს გავდა ამ ქვეყნად სულ ყველა ბერდება ლამაზი ზღაპარების გარდა იგონებ მეგობრებს ნიკორა ლანდებთან საუბარს აპა წავიდა ლომა და ციქარა წავიდა ნიშას და ლაბაც დრო იყო ჰოი რა დრო იყო თესავდით სიკეთეს ულევს თქებზე რომ სანთლები გენთოთდა ლარივით ავლებდით ხნულებს დრო იყო ჰოი რა დრო იყო თესავდით სიკეთეს ულევს თქებზე რომ სანთლები გენთოთდა ლარივით ავლებდით ხნულებს წუთობით იწვება ზოგი ლხინსა თამაშსა ზოგი უცეცხლოდ იწვება დრო მიდის უკან არა ბრუნდება დაჩქნობს რაც ყვავილს გავდა ამ ქვეყანად სულ ყველა ბერდება ლამაზი ზღაპარების გარდა დრო მიდის უკან არა ბრუნდება დაჩქნობს რაც ყვავილს გავდა ამ ქვეყანად სულ ყველა ბერდება ლამაზი ზღაპარების გარდა ლამაზი ზღაპარების გარდა გივისა და კახის გარდა დაიხარეთ აბა ჩემო გირბასო მეგობრებო თანდათან ჩვენი განაცება დასრულს უახლოვდება ჩემო ბატონო გივი მე პირადად ვიდა თქვენ ბრძანებდეთ რავის ჩემ და თავად და ფიქრობ ყველა სახელითაც კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა მინდა მოგიხადოთ აი ამ ორ შესანიშნავ ბუბერას ადამიანს ქართული თეატრის, კინოს და ესტრადის ჭეშმარიტ ორ ლეგენდას აი იმისათვის რაც თქვენ გააკეთეთ არა მხოლოდ ერთი კონკრეტული პროექტისათვის არამედ საქართველოსთვის სრულიად საქართველოსთვის თქვენი ხელოვნები და თქვენი მოღვაწეობა დიდი მადლობა ყველაფრით ეხლა თქვენი სამადლობელი ძროა იმადგენი ორიგინალური მინდოდა რომ ყოფილიყავი მე რითი გადავიხადო მადლობა რითი გადავიხადო და აი შევწდი და ლექსა დავწერე აი ლექსათა ლექსათა ასე შეძე ხოჩი დავიდი ხო შეიძლება ევა მასა ჩვენ თან განდალე დაგი დაიკითხო ვეცადე მეთქვა სათქმელი რაც ამსურდა და მეწადა არ დავაკელი საცდელი თეატრს კინოს და ესტრადას ჩემს გულში უპირველესი რასაც ვერაფერს შევადრი რა თქმა უნდა ბრძანდება მარჯანიშვილის თეატრი ღმერთმა აცხონოს სულები წასული ვარსკვლავებისა
მადლობა შენ რომ მათ გვერდით სცენაზე დგომა მეღირსა. მადლობა ყველა რეჟისორს, ვინც ზრდაში ხელი წამიკრა. მადლობა იმას, თუნ დერტხელ, ვინც თბილი ტაში დაგვიკრა. თუ ვინმე მიცნობს, ეკრანის დიდი ღვაწლია ამაში. ჩემს აქტივშია კინოში ასამდე როლის თამაში. მინდორში პეპლებს ვიჭერდი, ვენახშიც ვიყავ, ყანაშიც. ხან კამერაში ვიჯექი, ხანაც ელიბოს მარანში. ლონდრეში შიშველს მიღებდნენ, რა აღარ გადავიტანე. საქართველოში სტრიპტიზი პირველმა შემოვიტანა. ასე ქრონოლოგიურად არც ნაკლები და არც მეტი, 25 წლის არა? 25 წლის შეიქმნა ჩემი და კახის დუეტი. ანეკდოტს კი არ ყვებოდით მიხოზეა თუ მაროზე. ჩვენ იმას ვახმოვანებდით ხალხი რას ამბობს წყაროზე. მადლობა, მადლობა კახი კავსაძეს ყველა განვლილი წლისათვის. მეკუთვნის ერთი ორდენი მე ამის გაძლებისათვის. მიუხედავად ამისა, 82 მამეცა. რა ძალამ გამაძლებინა კახისაც უკვირდა მეცა. რა უნდა ამის ადგენას ევროპა და ამერიკა, ეს თქვენ მაძლევდით ამ ძალას, თქვენ გენაცვალოთ ბერიკა. თქვენი დამსახურებაა, თუ გივი კარგი კაცია, წავალდა იქაც მიშველის თქვენი რეკომენდაცია. მადლობა სიყვარულისთვის, ვინც გვიძმო, ვინც დაგვაფასა. დაგბრუნებოდეთ სიკეთეს უყველას 1000-ად. ლექსათა, ლექსათა, მიდი. აბა, ლექსათა. ეხლა კახი გერი. ეხლა მე ლექსათა ვთქვი, ეხლა შენ სიმღერითა ვთქვი. კარგი აზრია, კარგი მაშინ. ისეთი რაღაცები თქვი, ჩემ მისამართით ლამბობდე. აღარ ვიცი როგორ ვიარო. ასე ვიარო. თუ პროფილში ვიარო. თუ ასე ვიარო. დავიბენი. დავიბენი, ამიტომ ბერიკამ ლექსი თქვა, მე სიმღერით გეტყვით მადლობას და ერთს მაინც ვიტყვი. ყველაზე ძვირფასი, ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე დიდი საპატივცემულო ჩემთვის ბევრი ხალხია, მაგრამ საბოლოო ჯამში არის მაყურებელი. მისი უდიდებულესობა მაყურებელი. მაყურებლისთვის არტისტს შეუძლია მოკვდეს. ყველა ჩემთვის, ვისაც ხედავ ხოლმე და ვისაც ხანსხა შეიძლება მქონდეს იმის რაღაც მუხტი, რომ გაბრალდე, მაინც ჩემი პოტენციალური მაყურებელია და ვერ ვბრაზდები ვერაზე. მაყურებელი ჩემთვის უმაღლესი ცნება. მე გაგიმარჯვებ უფასო მეგობრებო და აბა სიმღერით ეხლა. სან თელივით დავდნები, შაქარივით დავტკბები, სადღოს ხმას რომ გავიგე, გენაცვალე მკვლავი ვიყო ავდგები. სადღოს ხმას რომ გავიგე, გენაცვალე მკვლავი ვიყო ავდგები. ვიცი რაღაც უფრთხილო. Ma gram shen na breshita, ogera tsore ben vin yet kis.
საერთხელ უღრმესი მადლობა ამ ლეგენდარულ დუეტს, ბატონ გახის და ბატონ გივის ხემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით და არ დაგავიწყდეს ჯანსაღი სიცილი საუკეთესო მკურნალია.